ვიდრე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა კანდიდატების მოსმენა დაიწყება პოლიტიკურ სპექტრში, ეს თემა კვლავ ცხარე კამათისაგანია. დღეს ამ კამათს ლელოს წევრის ანა ნაცლიშვილის მოსაზრებაც დაემატა, რომელიც ფიქრობს, რომ სასამართლო სისტემის გაჯანსაღების გზა ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მოსამართლეთა დიდი ნაწილის სახლში გაშვებაზე გადის. ეს არის მუქარა. ხელისუფლებამ ასე შეაფასა დეპუტატის ეს განცხადება. თავად პროცესი მომავალ კვირას საკანონმდებლო ორგანოში უკვე დაიწყება, როგორც გაირკვა დიპლომატიური კორპუსი ოპოზიციას მოსმენებში მონაწილეობისკენ მოუწოდებს. ქეთევან გრიგორაშვილი გვიამბობს, ვის რა გეგმები აქვს მოსამართლეთა კანდიდატთა მოსმენაზე. Თეა, როგორც აღნიშნე, მხოლოდ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების მოწოდების შემდეგ დაიწყო ოპოზიციის ნაწილმა იმაზე ფიქრი, რომ მოსამართლეთა კანდიდატებთან გასაუბრებაში მიიღოს მონაწილეობა. თუმცა საეჭვო ის საკითხი, რომ მათ ელჩების რჩევები გაითვალისწინონ იმ განცხადებებიდან გამომდინარე, რომელიც ოპოზიციურ სპექტრში კეთდება. ანა ნაცლიშვილია შეიძლება ითქვას ახლა მოვლენათა ეპიცენტრში, რომელიც ბოლო ორი დღე ისეთი კომენტარებით გამოირჩევა, რომლებიც უკვე შეფასდა უკიდურესად საშიშად დამოუკიდებელ ინსტიტუციაზე პირდაპირ და ღია მუქარად. ლელოს პოზიცია შეიძლება ითქვას, რომ გასაგებია, ვიცით ისიც, რომ კანდიდატებთან კითხვების დასმასაც გირჩი აპირებს, თუმცა სავარაუდოდ ორ შაბათს გაირკვევა სხვა ოპოზიციონერების გეგმები, რომლებიც კონსულტაციებს განაგრძობენ. ქირურგიული ჩარევის გარეშე და მოსამართლეთა უდიდესი ნაწილის სახლში გასვლების გარეშე არანაირი ნომინალური რეფორმები არ იქნება დამაკმაყოფილებელი და როგორც კი ხელისუფლება შეიცვლება, ჩვენ ამას გავაკეთებთ. ამ კომენტარის შემდეგ ანა ნაცრიშვილმა დღეს დააზუსტა, რომ ქირურგიული ჩარევით სასამართლო სისტემიდან მეტასტაზების მოშორებას აპირებს. არა გადატანით იმ მნიშვნელობით, რომ ავხსნათ. პარტია ლელოს წევრმა თქვა, რომ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე დამოუკიდებელ ინსტიტუციას შეუტევს და მოსამართლეთა უმრავლესობას სახლში გაუშვებს. სასამართლოს საბოლოო გათავისუფლებას და სამართლიან რელსებზე შეყენებას დასჭირდება ხელისუფლების სრულება. მანამდე 19 აპრილის შეთანხმება ემსახურებოდა იმას, რომ მეტასტაზები კიდევ უფრო ღრმა დარწესული. ლელოს წევრის პოზიცია უკიდურესად საშიშად მიაჩნიათ მართველ გუნდში, სადაც საერთაშორისო პარტნიორებს მოუწოდებენ არადემოკრატიულ განცხადებებზე შესაბამისი რეაგირება ჰქონდეთ. ეს არის არამხოლოდ არადემოკრატიული განცხადება, არამედ პირდაპირ მუქარა და ჩარევის მცდელობა კონსტიტუციით განსაზღვრულ დამოუკიდებელ შტოზე, სასამართლოზე, რომ იმ პირობით თუ ისინი მოვლენ ხელისუფლებაში, ისინი დაშლიან და სახლში გაუშვებენ მოსამართლეებს. ეს არის უკიდურესად მიუღებელი განცხადება. შესაბამისად, ჩვენ მოუწოდებთ ყველას შეაფასონ სწორად ეს განცხადებები, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებს. პოლიტიკოსების მხრიდან განცხადებები, რომელიც გულისხმობს სასამართლო ხელისუფლებაში მომსახურე რომელიმე პირის მოსამართლის განთავისუფლების დაპირებას პოლიტიკური ხელისუფლების მხრიდან, ეს არის პირდაპირ ამბობ ანტიკონსტიტუციური განცხადება. დამოუკიდებელ ინსტიტუციაზე პირდაპირ და ღია მუქარად აღიქვა ნაცრუშულის განცხადებები ექსპერტთა ნაწილმა. ეს არის ძალიან საგანგაშო განცხადება, ეს არის პირდაპირ ზეწოლა მოსამართლეთა კორპუსზე, რომელიც ისი თქვენ რო ახლა ჩვენი საქართველოს ისტორიაში ყველაზე კვალიფიციურები და ყველაზე მეტად დამოუკიდებლები არიან. ეს არის პირდაპირი გაფრთხილება, რომ ახლაც კი თუ ისინი არ მიიღებენ მათთვის ან ვინმესთვის სასურველს და სასამართლო გადაწყვეტილებას, მაშინ მათ მოუწევს სახლში წასვლა. ალბათ მოსამართლეებს ანერულო არაფერი აქვთ, ვერ ძელოდა ვერც ნაციონალურ მოძრაობა ხელისუფლებაში ვერასოდეს ვერ დაბრუნდებიან, მაგრამ მთავარი რეფორმის არსი სწორედ ის არის, რომ იმიტომ უნდა განმოწესოთ ჩვენ ეს მოსამართლეები უვადოთ, რომ არასოდეს არ იყვნენ დამოკიდებული იმაზე, თუ ვინ არის ხელისუფლებაში ან ვინ შეიძლება მოვიდნენ. ანა ნაცრიშვილის განცხადებების შემდეგ ძნელად წარმოსადგენია ლელოს ჩართულობა თუნდაც იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე მიმდინარე გასაუბრებებისას, თუმცა გიორგი ვაშაძე მათ დარწმუნებას სავარაუდოდ მაინც შეეცდება. ამის მიზეზი ის რჩევაა, რომელიც სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებისგან მიიღო, რომ ოპოზიცია პროცესში აუცილებლად უნდა ჩაერთოს. ჯერჯერობით ჩვენ არც ბოიკოტი გამოგვისხადებია და არც არაფერი არ უნდა დავწმოთ. დღეს და ხვალ გვექნება კოორდინაცია ოპოზიციურ პარტიებს შორის და საერთო გადაწყვეტილებას მივიღებთ ამასთან დაკავშირებით. მთავარი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მართლა ღირსეულიც რო იყოს რომელიმე მოსამართლე ან ასეთად მოგეჩვენოს, ისეთი პროცესის შედეგად ინიშნება, რომ შეუძლებელია ამან ლეგიტიმაციიდან დობა წარმოშვას. აქედან გამომდინარე, მე ამ პროცესში ვრჩები პასიურად. პარლამენტი მოსამართლეთა კანდიდატების მოსმენას მომავალი კვირის სამშაბათიდან დაიწყებს.